გესროლეს, 2 წლია გავარდა და თქვენ გადავარდით ფანჯრიდან. ინერცია. გავიგე, გადავარდით, გაგისროლათ, ინერციით გადავარდით. და სად აღმოჩნდით, როგორ გადარჩით ეს რო აგიხსნათ? ანუ საძინებლიდან ალბათ იქნება სადღაც 2 მეტრი. იმიტომ რომ მეც დაუბრუნდები მაგას, გამომრჩა და რა ხდება იცით, საძინებლიდან ესე ხელი რო აწიო, მერე მაინტერესებდა როგორ ავედი, იმიტომ რომ მართლა არ მახსოვდა, რანაირად შეიძლება ეხლა როცა აივანი არა გაქვს, საძინებლიდან სახურავზე აღმოჩნდე. აი სადღაც ამ ხელა ესეთი კანტები ვით რო აქვს კორპუსებს გაკეთებული, კარნიზი, კი, აი იმაზე მაქვს ხელი მოკიდებული სავარაუდოდ და ანუ ავფოფხდი, იმიტომ რომ ეხლა რო მართლა მერვე სართული, ბოლო სართული. ბოლო სართული. ბოლო სართულზე და ეხლა უკვე ლოგიკაში მოყვებით. კი ბატონო. დენით იმდენი მაწამა, რომ გამიხეთქა გული. სპაიდერმენი შემარქვეს, რომ მერვე სართულიდან გადავხდი.